გამარჯობა. მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიის ბაკალავრი და კლასიკური ფილოლოგიის მაგისტრი. ამჟამად ისტორიის რეპეტიტორი. თუმცა ამ ვიდეოში გესაუბრებით მხატვრული ტექსტის გააზრების დეტალურ ინსტრუქციაზე. როდესაც გვთხოვენ მხატვრული ტექსტის გააზრებას, აუცილებლად დაგჭირდება რაღაც ღერძი, კონკრეტული საკითხი ან კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც გავარჩევთ ტექსტს. ღერძებად გამოგვადგება სწორედ ის სამი მითითება, რომლებიც მოცემულია ეროვნული გამოცდების ქართულის ტესტის ანალიტიკურ დავალებაში. მაგრამ ეს სამი მითითება არის ზოგადი და გაუვარჯიშებელ ადამიანს გაუჭირდება იმის მოფიქრება, თუ რა ფრაზი დაიწყოს წერა, ან როგორ მისცეს ტექსტს მთლიანი სახე, ერთიანი სტრუქტურა, სადაც სამივე მითითებაზე პასუხები ლოგიკურად იქნება ერთმანეთთან დაკავშირებული. რადგან უბრალოდ ისაუბრო სამივე მითითებასთან დაკავშირებით, ეს არაა საკმარისი. ტექსტს უნდა ჰქონდეს თანმიმდევრული და ჰარმონიული სახე. მასში არ უნდა იყოს ლოგიკური წინააღმდეგობები, ანუ ურთიერთგამომრიცხავი მოსაზრებები და ერთმანეთისგან აზრობრივად სრულიად მოგლეჯილი აბზაცები. ჩემს წინა ვიდეოში სახელად როგორ გავიაზროთ მხატვრული ტექსტი შუშანიკის წამების მიხედვით, მოცემული მაქვს ის შინაგანი ფაქტორები და საკითხები, რომლებსაც უნდა დავაკვირდეთ ტექსტში. ამ ვიდეოში კი მოცემული იქნება ტექნიკა, თუ როგორ გავცეთ ამომწურავი პასუხი თითოეულ მითითებას ქართულის ანალიტიკურ დავალებაში. ვთქვათ, მოცემული გვაქვს შემდეგი მითითებები. ფაქტობრივად ის დავალებები, რომლებიდანაც ერთიც რომ გამოტოვოთ, დაგაკდებათ რამდენიმე ქულა. იმ შელეთ რა კონკრეტული მორალურ-ეთიკური პრობლემაა ან პრობლემებია წამოჭრილი მოცემულ მონაკვეთში. იმ შელეთ მთავარი გმირის მხატვრულ სახეზე. მთავარი გმირი არის ის, ვინც გამოდის მონოლოგით, ვიზესაა ყველაზე მეტად საუბარი ან ვისი მოქმედებების გარშემოც ვითარდება მოვლენები. იმ შელეთ რა მხატვრულ ხერხებს, ანუ ტროპს იყენებს ავტორი. თუ გეკითხებიან ავტორის ენაზე, იცოდეთ, რომ ეს იგივეა, რაც მსჯელობა მხატვრულ ხერხებსა და ავტორის ლექსიკაზე. ანუ თუ არ იქნება ასე მოცემული იმსჯელეთ რა მხატვრულ ხერხებს ან ტროპს იყენებს ავტორი და იქნება მოცემული ამგვარად, რომ იმსჯელეთ ავტორის ენაზე. ეს იგივეა, რაც ისაუბროთ მის მიერ გამოყენებულ მხატვრულ ხერხებზე და მის ლექსიკაზე. ამას უნდა დავურთო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შენიშნაც, რომ როდესაც გთხოვენ მსჯელობას მოცემული მონაკვეთის მიხედვით, თქვენ უნდა დაეყრდნოთ ამ მსჯელობისას მხოლოდ და მხოლოდ მოცემულ მონაკვეთში არსებულ ინფორმაციას. აი, თქვათ, შეგხვდათ ვეფხისტყაოსნის რაღაც მონაკვეთი. თქვენ წაკითხული გაქვთ მთლიანი ვეფხისტყაოსანი, მაგრამ თქვენ მსჯელობთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მოცემული მონაკვეთის მიხედვით. და აი, ვიწყოთ, რომ მთლიანად გაქვთ წაკითხული ეს ვეფხისტყაოსანი და ისიც რა ხდებოდა თავში, რა ხდებოდა ბოლოში, რა ხდებოდა შუაში. იმსჯელოთ მხოლოდ და მხოლოდ მოცემული ნაწყვეტის მიხედვით. და რატომ აქვს ამას აზრი? იმიტომ აქვს ამას აზრი, რომ თქვენ შეიძლება შეგხვდეთ არამხოლოდ სასკოლო ტექსტებიდან ამოღებული მონაკვეთები, ანუ რას თქვენ უკვე გავლილი გაქვთ და იცით თავიდან ბოლომდე ის ტექსტები, არამედ სრულიად უცნობი ავტორის, თქვენთვის უცნობი ავტორის რაიმე ნაწარმოებიდან პატარა მონაკვეთი შეგხვდეთ და თქვენ აზრზეც არ იყოთ ის ავტორი ვინ არის საერთოდ, ან ეს მონაკვეთი რისი ნაწილია და მთლიანად წიგნში ან მთლიანად მოთხრობაში რა არის მოთხრობილი. და უბრალოდ თქვენ სხვაგზეც არ გეკნებათ გარდა იმისა, რომ დაეყრდნოთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მონაკვეთში არსებულ ინფორმაციას. და როგორ, რა სტრუქტურის მიხედვით უნდა ვუპასუხოთ თითოეულ მითითებას? პირველი, დაიწყეთ მსჯელობა ფაქტით, ანუ რა მოხდა, რა მოქმედება გათამაშდა. ფაქტის შემდეგ ისაუბრეთ მიზეზზე. რატომ მოხდა, რის გამო მოხდა, რამე ობიექტური ფაქტორი, რომელიც მოქმედებდა ყველა გმირზე. ეს შეიძლება იყოს რაიმე მორალური დილემა, სოციალური პრობლემა, მაგალითად სიღარიბი ან სიმდიდრე, ან რაიმე ისტორიული ეპოქა, რაიმე მნიშვნელოვანი ისტორიული მოვლენა. მიზეზის გამოყოფის შემდეგ ისაუბრეთ გმირის მოტივაციაზე. რა სურვილები ან ინტერესები ამოძრავებდა გმირს ან გმირებს? და იმ კონკრეტულ მითითებაზე პასუხის გაცემას ვასრულებთ დასკვნით. დასკვნაში მოკლედ ვაჯამებთ ყველაფერს, რაც ვთქვით ფაქტში, მიზესსა და მოტივში და გამოგვაქვს დასკვნა. ანუ ჩვენი საბოლოო აზრი ზემოთქმულთან დაკავშირებით. მსჯელობის აგების ასეთი სქემა განსაკუთრებით მოსახერხებელია ისეთი დავალებებისთვის პასუხის გასაცემად, სადაც გვთხოვენ ვიმსჯელოთ ტექსტში წამოჭრილ რაიმე ზოგად პრობლემაზე.
მაგრამ მსჯელობის ასეთივე თანმიმდევრობა შეგვიძლია გამოვიყენოთ ლირიკულ გმირზე ან ზოგადად ნაწარმოების რომელიმე გმირსა თუ მხატვრულ სახეებზე სასაუბროთ. ვინაიდან გმირებზე და მათ მხატვრულ სახეებზე საუბარი ეყრდნობა მათ ხასიათზე საუბარს, ხოლო ხასიათი ჩანს ფაქტებში და ამ გმირთა მოქმედების მოტივაციაში, იმაში თუ რა სურვილები ამოძრავებდათ მათ ამა თუ იმ მოქმედების ჩადენისას ან რა არჩევანს აკეთებდნენ ისინი. ხოლო მხატვრულ ხერხებზე, ანუ ტროპზე და მწერლის ენაზე საუბრისას უბრალოდ ამოიწერეთ ის ხერხები, რომლებიც შენიშნეთ და თან არ დაგავიწყდეთ ამ ჩამონათვლისთვის იმ ციტატების მიწერაც, სადაც გამოყენებულია ეს ხერხი. საერთოდ ციტატები, ანუ ტექსტის კონკრეტული მონაკვეთები მოიშველიეთ ფაქტშიც, მიზეზშიც და მოტივაციაშიც, შეძლებისდაგვარად. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ საფუძვლიანად საუბრობთ, ეყრდნობით ტექსტს. დასაბუთების ნაწილში დაგეწერებათ მაღალი ქულა. ავტორის ენაში კიდევ იგულისხმება ისიც, როგორ ლექსიკას იყენებს ავტორი. მაგალითად, მწიგნობრულს, ანუ მეცნიერულ აკადემიურს, ყოველდღიურ სასაუბროს თუ ჟარგონულს. ან იქნებ ყველა ამ სახეობას ურევს ერთმანეთში. მაგალითად, მიხელ ჯავახიშვილი იყენებს უმეტესწილად მწიგნობრულ ენას. გააჩნია, რომელ გმირს ალაპარაკებს, მაგრამ როცა თვითონ საუბრობს, როგორც ავტორი, გვესაუბრება მწიგნობრული ენით. ხოლო ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებებში ჭარბობს საყოფაცხოვრებო სასაუბრო ან ჟარგონული ლექსიკა. ან მისი ნაწარმოებები ლექსიკის მხრივ ძალიან ეკლექტიკურია, ანუ შერეულია. ახლა კი ვნახოთ, როგორ ვიყენებდი აბიტურიენტობის დროს გააზრების ამ ტექნიკას, რომელიც თავის დროზე ჩემმა მასწავლებელმა გვასწავლა. მთლიანად მოვიტან და დეტალურად გავარჩევ ჩემ მიერ დაწერილ გააზრებას გრიგოლ რობაქიძის გველის პერანგის მონაკვეთის მიხედვით და განახებთ, სად რომელი ნაწილია და რამდენად შეესაბამება სქემას. თუმცა სქემა არის მხოლოდ დამხმარე და გზის მიმცემი და არა შემბოჭველი. ამიტომ ნუ შეეცდებით, რომ მაქსიმალურად მიყვეთ ამ სქემას. ეს სქემა არის მხოლოდ და მხოლოდ მათთვის, ვინც არ იცის, რითი დაიწყოს და რითი დაამთავროს მსჯელობა და დროში იწვება უბრალოდ და უნდა რაღაც საყრდენი, რომ მას მოეჭიდოს და არ გამოუვიდეს მსჯელობა ქაოსური, არამედ მიანიჭოს მას რაღაც ლოგიკური და მისაღები ადვილად აღსაქმელი ფორმა. შემდეგი ვიდეო იქნება მხატვრულ ხერხებზე. განმარტავ, რა არის მხატვრული ხერხი ზოგადად, ანუ ტროპი რა არის, ასევე მხატვრული ხერხის რა სახეობები არსებობს და როგორ უნდა გავარჩიოთ ეს მხატვრული ხერხები ერთმანეთისგან. რა თქმა უნდა, მოყვანილი იქნება ამ მხატვრული ხერხების გამოყენების კონკრეტული მაგალითები სხვადასხვა ნაწარმოებებიდან. და სანამ მის მოსმენას დაიწყებდეთ, მინდა გაგაფრთხილოთ, რომ როდესაც ამას ვწერდი, ვიყავი პატარა და გულუბრყვილო არსება, ამიტომაც ამ ტექსტში ბევრი იქნება ისეთი რამ, რაც მოკლებულია პოლიტკორექტულობას და ზოგჯერ მე მგონი რასისტული ხასიათის გამონათქვამებიც არის. ამიტომ გული არ გაგისკდეს და გაითვალისწინეთ ის ასაკი, რომელასაკშიც წერდი ამ ყველაფერს. და თქვენ იგივე არასდროს აღარ გაიმეოროთ. დღესდღეობით მე არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო არც მუსულმანობის და არც ირანელობის. პირიქით, ირანი ჩემი საყვარელი ქვეყანაა ახლო აღმოსავლეთში და ვოცნებობ ირანში მოგზაურობაზე. მაშასე, ნაწყვეტი გრიგოლ რობაქიძის გველის პერანგიდან. უნდა დავაკმაყოფილოთ შემდეგი მოთხოვნები. იმშველეთ რუსი ოკუპანტების კოლექტიურ სახეზე. იმშველეთ სპარსელთა სახეებზე. იმშველეთ მხატვრულ ხერხებზე, რომლითაც ვითარება იხატება. წავიკითხოთ ჯერ ეს კონკრეტული მონაკვეთი. ისვესტია, ისვესტია, აღმასრულებელი კომიტეტი. მუშები, ჯარისკაცები, გლეხები, მატროსები, კერენსკი, ლვოვი, ჩხეიძე, წერეთელი, პლეხანოვი, ლენინი, ტროცკი. სიტყვები ეფინებიან მთელს ქვეყანას, სახელები ეფინებიან ირანის პლატოსაც. ყაზვინშიცაა აღმასრულებელი კომიტეტი. აქაცაა ესერები, მენშევიკები, ბოლშევიკები, კადეტები, 2-3 კაცი, მაქსიმალისტები, ინტერნაციონალისტები. იქ, სადაც სპარსები მზის ამოსვლას მუსიკით ხვდებიან. იქ, სადაც სპარსები მზის ჩასვლას მუსიკით ესალმებიან. იქ ახლა ესტრადაა, ესტრადიდან ვიღაც გაჰკივის ბუხი ხმით. წინ ფართო ქუჩაა. იქითაკეთ ქუჩაზე უზარმაზარი ჭადრები. ჭადრებს ხშირად ყორნების გუნდები ეხვევიან. არასოდეს ყორნებს ასეთი ხმა არ გაუგონიათ. უსმენენ გაუცებულნი და ჩხავილით სხვა კუთხისკენ მიფრინავენ.
სპარსებს ეშინიათ, სულ არ მოსილდნენ ამარეს. ესტრადიდან გაისმის, ძირს კაპიტალიზმი, ძირს ომი, ომი ბურჟუაზიის მოგონილია. მიწა მშრომელთ, მიწა ყველას, ქარხნები მუშებს. ქუჩა სავსეა ჯარისკაცთა ხვავებით, აზმორებენ, ზანტად იზლაზნებიან. ამთქნარებენ, სემიჩკები აქაც ბევრია, ტუჩებზე ჰმმ და ო. როცა სიტყვა მიწა გადმოვარდება ხვავებში, სემიჩკის კბილვა ჩერდება. თვალები ფართოვდებიან, ტუჩებიდან სემიჩკის ქერქთან ერთად გადმოვარდება მიწა, მიწა, ო, მიწა. ხანდახან სპარსი ჩაივლის, რომელიმე ზემგუსარი აჩერებს. ჰუსეინ, იცი რა პეტერბურგი? პიტერბიურგი. სპარსი თვალებს ნაბავს. რევოლუცია, რივალისია, სპარსი დნება ღიმილით. პროლეტარიატი ხომ გაგიგონია, პროლითაირი. სპარსი თავს იკატუნებს, კალაც ხელში იმარჯვებს, მიეჩქარება, ყურძენი უნდა გაყიდოს. შემდეგ ჰაშიშს მოსწევს და გადავა მარადის სუბსტანციების ხილვაში. ზემგუსარი კი ისევ ესტრადას გახედავს, ირონიით. ესტრადიდან ისევ დიდი ხმა გრიალებს. ვინმე ავტომობილით გაიდმენს, ავტომობილი არღვევს მასათა ხვავებს. შოფერი საყვირს მიმართავს. ორატორი ხმას უმატებს, ფიქრობს ჩუმად. ეს კონტრრევოლუციონერია. ავტომობილში ზემგუსარი ზის. საყვირი და ბოხი ხმა ერთმანეს ეჯიბრებიან. ავტომობილი გადის ხვავებიდან, ბოხი ხმა ოდნავ ნელდება. ბოხი ხმას სხვა ხმა ცვლის, ეს ხმა უფრო წვრილია, ისიც იმავ სიტყვებს ისვრის. მაგრამ გეგმა მისი სხვაა, უფრო მიკიბულ-მოკიბული. ქარხნები მუშებს, რასაკვირველია. მიწები გლეხებს, ესის რასაკვირველია. მაგრამ ეხლავე? ეს ნაადრევია. ვინაიდან, რადგან, ობიექტური პირობები, ამ მომენტში, ჯერ, მერე, იხლართება უსაშველო პერიოდი. ხმა სულ წვრილდება და წვრილდება, მთქნარება მატულობს. სემიჩკის კბილვა კიდევ უფრო, მაგრამ უეცრად უსაშველო პერიოდში ისევ სიტყვა მიწა გავარდება. ხვავები ატორტმანდებიან, თითქო გადაყლაპვა სურთ მიწის, თვალები ანათებენ. გვერდით ქუჩის პირას ათაშანგით დაწყლული მზეს ეფიცხება. დაჯერებულია, რომ მზის ტუჩები ამოსწოვენ თუ ამოაშრობენ სნეულებას. ხმა ესმის ესტრადიდან, მაგრამ სიტყვების არა გაეგება რა, არც სურს გაიგოს. იქვე მასასთან დაგლეჯილი კაცი დგას. ლაყეტვინს ხანდახან ხილვა ეწვევა ღვთიური. ეს სწამს აღმოსავლეთს. შტერად იცქირებიან, ამ ხილვას ხომ არ განიცდიან? ან თუ ეძებენ თავის მზერას დაკარგულს? კაც პირი დაუღია, თითქო პირით იჭერს გაუგებარ სიტყვებს. ესტრადიდან ბოხი ხმა დასახებს ერთს. წვრილი ხმა ისევ ბოხმა შეცვალა. დერვიშ შეეშინდება, მიწას დაასკდება ტუჩებზე დუჟმორეული. შემდეგ წამოვარდება, დააღებს პირს. ბოხი ხმა გრგვინავს, თითქო ისაია წინასწარმეტყველის ნაკვერჩხალი გადაყლაპა. ანუ ეს დააღებს პირს და თითქო ისაია წინასწარმეტყველის ნაკვერჩხალი გადაყლაპა არის ნათქვამი დერვიშზე. ან დერვიში დააღებს პირს, თითქოს ისაია წინასწარმეტყველის ნაკვერჩხალი გადაყლაპა. ისიც იწყებს ყვირილს, მის ყვირილს სპარსიც ვერ გაიგებს, ესეც დერვიშზეა ნათქვამი. მასების ხვავები იშმუშნებიან, როგორც ლებიათანის დაკეპილი ასოები. ესტრადიდან ხმა უფრო მატულობს, ხვავები მიწასელიან. ქუჩის ბოლოში სპარსი წევს და თვლემს, თავი განზე და შორეც გადასული. ზემგუსარი არ ეშვება არც ამას. იცი რა პეტერბურგი? სპარსი თვლემს. იცი რა რევოლუცია? სპარსი ამთქნარებს. ამას რა გააღვიძებს? გაისმის ხმა მიმავლის. ალბათ ყველას გაინტერესებს, რას ნიშნავს ზემგუსარი. ზემგუსარი პირველი მსოფლიო ომის დროს არმიის მომარაგებასა და სხვადასხვა ჰუმანიტარულ საკითხებზე ზრუნვისთვის შექმნილი რუსული ორგანიზაციის თანამშრომელთა დასაცინის სახელი. ამ ორგანიზაციის თანამშრომლებს, რომლებიც ჯარისკაცებთან ერთად იმყოფებოდნენ ფრონტზე, სამხედრო ფორმის ტარების უფლება ჰქონდათ, თუმცა საომარ მოქმედებებში არ იღებდნენ მონაწილეობას. ამიტომ რუსმა ჯარისკაცებმა, ჰუსარებმა, მათ დაცინვით ზემჰუსარები შეარქვეს. და პირადად ჩემი მითითებები.
ყურადღება მიაქციეთ, რა როლი აქვს ზოგად განათლებას მოცემული ტექსტის გააზრებისას. ყურადღება მიაქციეთ მოხმობილ ციტატებს და იმას, რამდენად მიესადაგება ისინი დასახულ მიზანს. ყურადღება მიაქციეთ, რა არის მიჩნეული მხატვრულ სახეთ და როგორ ვითარდება მასზე მსჯელობა. ყურადღება მიაქციეთ, როგორ არის განვითარებული მსჯელობა ტექსტის მახასიათებლებსა და მხატვრულ ხერხებზე. ტექსტის ამსახველ სურათებში აღნიშნული იქნება ის ადგილები, რომლებიც შეესაბამება სქემას. Და აღნიშნული იქნება საზღვრები სხვადასხვა დავალებების პასუხებს შორის. მოცემული ნაწყვეტის მიხედვით, რუსები შეიჭრნენ სპარსეთში და ცდილობენ ირანელებს თავიანთი სოციალისტური იდეოლოგია თავს მოახვიონ. მათი კოლექტივიზმის მიზეზი გახდა მშრომელი ხალხის, ქვეყნის მამოძრავებელი ბირთვის უგუნური ტირანებისგან გათავისუფლება. მაგრამ ყაზვინის ერთ-ერთ ქუჩაზე გამართული ესტრადის ორატორებს რამდენადმე განსხვავებული გეგმები და მოსაზრებები აქვთ. ეს უკანასკნელი არღვევს მათ კოლექტივს. რუსული სანიტარული სამსახურის წარმომადგენლები, ზემგუსარებიც კი აგდებულად ეპყრობიან ახალი რეჟიმის მჭევრმეტყველებას. კოლექტივის ხარვეზები მჟღავნდება ფრაზით: გეგმა მისი სხვაა, უფრო მიკიბულ მოკიბული, ქარხნები მუშებს რასაკვირველია, მაგრამ ახლავე, ვინაიდან, რადგან, ზოგი მათგანი რადიკალურ პოზიციას იჭერს. ქარხნები მუშებს, ძირს ომი, ომი ბურჟუაზიის მოგონილია. ანუ ეს უკანასკნელი არის ციტატა. ანუ მოვიყვანე ციტატა იმის საჩვენებლად, რომ რევოლუციონერებს შორის არის აზრთა სხვადასხვაობა. ზემგუსარები დროდადრო იჭრებიან მასაში და ჯარისკაცთა ხვავებს ავტომობილის საყვირით აშფოთებენ ხოლმე. ხოლო როცა შემთხვევით გამვლელი სპარსელებისგან ახალი ფილოსოფიისადმი სრულ ინდიფერენტულობას იგრძნობენ, ესტრადიდან მოქადაგე სოციალისტებზე კიდევ ერთხელ იქნევენ ხელს. ზემგუსარი კი ისევ ესტრადას გახედავს, ირონიით. სოციალისტების მთავარი სამიზნე არიან რუსი ჯარისკაცები, რომლებიც ირანში მანამდე იმყოფებოდნენ, სანამ კომუნისტური გადატრიალება მოხდებოდა. ლექცია უმთავრესად ჯარისკაცებისთვის იკითხება, რადგან კომუნიზმში ერთ-ერთ პრივილეგირებულ კლასს ჯარისკაცები შეადგენენ. თანაც ისინი რევოლუციისთვის აუცილებელნი არიან, რადგან არ არსებობს რევოლუცია სამხედრო, ანუ ფიზიკური ძალადობის გარეშე. ჯარისკაცების დაინტერესებას ორატორები მხოლოდ სიტყვა მიწით ახერხებენ. მიწით დაინტერესება აერთიანებს და ხვავებად, ადამიანთა ზომბირებულ მასებად აქცევს მათ. სწორედ ამიტომ ისინი ერთნაირად რეაგირებენ დემონსტრაციის დროს მომხდარ ყველა გამღიზიანებელზე. მიწა ერთადერთია, რითაც რევოლუციის ლიდერები მოისყიდიან და თავიანთი მიზნებისთვის გამოიყენებენ დაღლილ მეომრებს, რომელთაც აიძულებენ მათთვის უინტერესო და უსარგებლო საქმისთვის ბრძოლას. ზემოთქმულის შემდეგ რუსი ოკუპანტების კოლექტიურობას ეჭქვეშ ვაყენებ. თუ კი ოკუპანტებში მოვიაზრეთ როგორც რევოლუციონერ ორატორებს, ისე ჯარისკაცებს, რადგან მათ განსხვავებული ინტერესები გააჩნიათ. ჯარისკაცებს ალბათ სურთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოიხვეჭონ ქონება და მერე მყუდროდ იცხოვრონ. რევოლუციონერებს კი ძველი ტირანიული ხელისუფლების ჩანაცვლება, ახალი, უკვე თავიანთი ტირანიით სურთ. მაგრამ თუ კი ოკუპანტებში მხოლოდ ჯარისკაცებს ვიგულისხმებთ, მაშინ ისინი კუთვნილი მიწის სურვილით გაერთიანებულები არიან. საერთოდ, ყველა რევოლუცია კეთილი სურვილებით, არსებული მდგომარეობის გაუმჯობესების სულისკვეთებით იწყება, მაგრამ როგორც კი ხალხის ლიდერები სახელმწიფო თანამდებობებს დაიკავებენ, მაშინვე კერძო ინტერესები უჩნდებათ და ეგოიზმი ეძალებათ. ეს კი ხალხის იმედგაცრუებას იწვევს და საფუძველს უქმნის ახალ რევოლუციას, რომელსაც წინამორბედის მსგავსი განვითარება და დასასრული ექნება. სპარს ერს არაერთი კულტურული და სოციალური სახეცვლილება განუცდია. თავის დროზე დაიპყრეს ბერძნებმა და მერე არაბებმა, მაგრამ სოციალიზმს სპარსული ბუნება ნამდვილად ეწინააღმდეგება. არის ზღვარი, რომლის იქითაც ვეღარ შეიცვლები. ირანი ამ მოვლენებამდე გაცილებით დიდხანს შეუზღუდავი მონარქებისა და ძლიერი რელიგიური გავლენის ქვეშ იმყოფებოდა. ასევე იყო მონათმფლობელური სახელმწიფო და იქ ადამიანებს დღესაც ბატონისა და მონის მსგავსი ურთიერთობა აქვთ. ასეთი ცხოვრება იქაურებს ძვალ რბილში აქვთ გამჯდარი.
Socialism მათთვის ყველაზე წარმოუდგენელი მოვლენა იქნებოდა დედამიწაზე და ვინ იცის შეიძლება არც მოსწონთ ასეთი მართველობა და მათში ყველაზე წყალწაღებული ღატაკიც კი ვერ შეეგუებოდა კლასობრივ თანასწორობას. ფაქტია, მათ არ აინტერესებთ გენეტიკურად სრულიად მოშორებული ხალხისგან წამოსული სიახლეები და ყველანაირად თავს არიდებენ სოციალისტური რევოლუციის დავიდარებაში მოხვედრას. მოცემულ ნაწყვეტში სულ 4 სპარსული სახეა. ყურძნის გამყიდველი, კეთროვანი, დერვიში და ქუჩის ბოლოში მძინარე. ყურძნის გამყიდველს რუსულ ტოპონიმებზეც კი ეღიმება. პიტერ ბიურკი, სპარსი დნება ღიმილით, რივალისია, პროლითაირი, სპარსი თავს იკატუნებს. დასახელებული სიტყვები იმდენად არაორგანულია მისთვის, რომ მათ ზუსტად გამეორებასაც კი ვერ ახერხებს. თუმცაღა მშვენივრად ესმის, რისი აღნიშნული სიტყვებია ისინი. სპარსი თავს იკატუნებს. ისინი მეოცე საუკუნეშიც კი უძველესი რელიგიურ მისტიკური წარმოდგენების ბურუში არიან. ჰაშიშს მოსწევს და გადავა მარადის სუბსტანციების ხილვაში. დაჯერებულია, რომ მზის ტუჩები ამოსწოვენ თუ ამოაშრობენ სნეულებას. ლაყეტვინს ხანდახან ხილვა ეწვევა ღვთიური, ეს სწამს აღმოსავლეთს. ეს ციტატები მიუთითებენ იმაზე, რომ სპარსელებს ისევ უყვართ მედიტაცია ნარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ და მზე, როგორც მაშინ, როცა მაზდიანები იყვნენ. ქუჩის ბოლოში სპარსი წევს და თვლემს, თავი განზე და შორეც გადასული. ეს იმას ნიშნავს, რომ სოციალიზმი არამარტო ეკონომიკური და საზოგადოებრივი წყობის, არამედ ადამიანის აზროვნების რევოლუცია, სპარსელებში სისხლს ვერ აჩქროლებს. თვლემენ დიდებულ წარსულს დანატრებულნი, შორეც გადასულნი. რუსეთი და მისი ამბოხებები სამხრეთ აზიელების გულს არ ეკარება. არც ერთს სურს, რომ ჩამოშორდეს ძველ წესჩვეულებებს და ეზიაროს ახალს, მაგრამ გაუგებარსა და ყოველგვარი ხიბლისგან დაცლილ ცხოვრების წესს. ისინი თავს შორს იჭერენ, იკატუნებენ, არ სურს რაიმე შეთვისება, რადგან ეშინიათ, მართლაც არ დაიკავოს მათგულებში ესტრადიდან ნაქადაგარმა სისულელემ რაიმე ადგილი. დღეს ირანი კონსერვატიული ძველ დროში დარჩენილი ქვეყანაა. მათი კულტურული გაყინვა ვფიქრობ ისლამის მიღებამ განაპირობა. შესაძლოა ვერც კი ხვდებიან, რამდენი უარყოფითი თვისება აქვს მათ რელიგიას, მაგრამ ცრუმორწმუნეობა და ბატონყმობა მათ სისხლშია ჩაბუდებული. ამას მათი სხეულებიდან უკვე ვეღარავინ და ვეღარაფერი აღმოფხვრის. თუნდაც თითოეულ სპარსს, თითო სოციალ-დემოკრატი მიუჩინონ და აკვნიდანვე უკიშინონ ადამიანის უფლებები და თანასწორობა სამოქალაქო კოდექსის წინაშე. რადგან მათთვის ყველა თანასწორია მხოლოდ შარიათის წინაშე. ორი თვისობრივად ძლიერ დაშორებული კულტურის შეჯახებაზე მახსენდება კონკისტადორები მაიას, აცტეკების და ინკების ამერიკაში. დასავლეთ ევროპელი ფარისეველი კათოლიკეები და ამერიკული ცივილიზაციები იმდენად შორს იდგნენ ერთმანეთისგან, რომ ურთიერთ გამომრიცხავები იყვნენ, ამიტომ აბორიგენები თითქმის ამოწყდნენ. პარალელი გაივლება მიხელ ჯავახიშვილის ლამბალო და ყაშასთანაც, სადაც მოქმედება ირანის ჩრდილო-დასავლეთში ვითარდება ასევე. სიუჟეტი თითქმის ანალოგიურია. რუსეთი, ქვეყანა, რომლის მოქალაქეებიც დიდი მოწიწებით უნდა ჩადიოდნენ ირანში ტურისტის სტატუსით, ცდილობს, რომ დაიპყროს უძველესი წარსულის ქვეყანა და ააწიოკოს მშვიდობიანი მოსახლეობა. ამონარიჩი მოყვანილ 4 სპარსელის სახეებში მთელი ირანი ჩანს. ამ ტექსტიდან რაიმე აზრს მხოლოდ ის გამოიტანს, ვინც იცნობს აღმოსავლურ ცივილიზაციებსაც და უახლეს ისტორიულ მოვლენებსაც. სხვაგვარად, ტექსტი ისეთი დაჩეხილი და ცალკეულია, თვალის ერთი გადავლებით არამარტო ქვეტექსტების, არამედ წინადადებების ამოცნობაც კი ჭირს. თითქოს დაშიფრული ტექსტია. არასალიტერატურო სიტყვები ჭარბობს და სიტუაცია იხატება ლაკონური, მაგრამ ბუნდოვანი ფრაზებით. თუმცა დაკვირვების შემდეგ ნათელია, რომ მწერალი მოკლე ფრაზებში მთელ აბზაცებს ატევს. სურათის აღწერა ერთმანეთისგან მოგლეჯილი, დაუსრულებელი აზრებით არის ერთგვარი იმპრესიონიზმი ლიტერატურაში. ასეთი აღწერა უფრო შთამბეჭდავი და წარმოსახვის აღმძვრელია, ვიდრე პირდაპირ და ახსნა განმარტებებით გადმოცემული მთელი მდგომარეობა თავისი მიზეზებით, მიმდინარეობით და შედეგებით. იმპრესიონიზმი ტექსტში შემდეგი ფრაზებით გამოიხატება. იქ, სადაც სპარსები მზის ამოსვლას მუსიკით ხვდებიან, იქ, სადაც სპარსები მზის ჩასვლას მუსიკით ესალმებიან, იქ ახლა ესტრადაა. ქუჩა სავსეა ჯარისკაცთა ხვავებით. აზმორებენ, ზანტად იზლაზნებიან. პუნქტუაცია ძიმგვარადაა დასმული, რომ მხატვრული შთაბეჭდილება გააძლიეროს და მიმართულებას გვაძლევს ავტორის სათქმელის სწორად გასაგებად.
მაგალითად, როცა სიტყვა მიწა გადმოვარდება ხვავებში, სემიჩკის კბილვა ჩერდება. იქ, სადაც წესით მძიმე უნდა დაისვას, ტირია ან ორწერტილი. ალბათ იმიტომ, რომ უკეთ მიგვითითოს მოქმედებათა ურთიერთ მიმართებაზე და იმაზე, რომ ერთი მეორისგან გამომდინარეობს. ხოლო ტირე და ორწერტილი ისეთი სასვენი ნიშნებია, რომლებიც მიუთითებს, რომ წინადადების მეორე ნაწილი გამომდინარეობს პირველი ნაწილიდან. ავტორი აღწერის იმპრესიონისტულ სახესთან ერთად იყენებს შედარებას და ეპითეტს. ეპითეტებია მაგალითად გაოცებული, მიკიბულ-მოკიბული, მარადი. ხოლო შედარებებია დააღებს პირს, თითქო ისაია წინასწარმეტყველის ნაკვერჩხალი გადაყლაპაო. მასების ხვავები იშმუშნებიან როგორც ლებიათანის დაკეპილი ასოები. საბოლოო ჯამში გამოყენებული მხატვრული ხერხები გვეხმარება წარმოვიდგინოთ ის, რაზეც მწერალი გვიყვება, მაგრამ მე გრიგოლ რობაქიძის ენით აღფრთოვანებული არ ვარ. უფრო ის მომწონს მასში, რომ მთლიანად გრძნობს და ხვდება იმ სიუჟეტის არსს, რაზეც წერს. ახლო აღმოსავლეთის ნებიან და მსუყე სალიტერატურო მასალებს მასზე უკეთ ვერავინ იყენებს მიხეილ ჯავახიშვილის გარდა. აი, სულ ეს იყო რისი გაზიარებაც მინდოდა თქვენთვის ამ ვიდეოში. იმედი მაქვს, რომ გამოგადგებათ ეს ვიდეო გაკვეთილი და მოახერხებთ, რომ მართლაც ისწავლოთ, როგორ უნდა დაიწეროს ტექსტის გააზრება. ძალიან გთხოვთ, რომ არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოსთვის ან ლაიკის, ან დისლაიკის დაწერა, რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი არხის განვითარებისთვის და ასევე გთხოვთ, გააუზიაროთ ეს ვიდეო თქვენს აბიტურიენტ მეგობრებს, ან უბრალოდ მაღალი კლასის მოსწავლეებს. და თუ გსურთ, რომ მოგივიდეთ შეტყობინება შემდეგი ვიდეოს შესახებ, რომელიც იქნება მხატვრული ხერხების თაობაზე, გამოიწერეთ ჩემი არხი და დააჭირეთ ზარის ნიშანს. ზარის ნიშანი ნიშნავს, რომ მოგივათ ყველანაირი შეტყობინება, ყველანაირი სიახლე ჩემი არხიდან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, განსაკუთრებული მადლობა მათ, ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. დანახვამდის.